საქართველოს მართველი ამხანაგი ლავრენტი ბერია ღებულობს გადაწყვეტილებას. მეტეხის ტაძარი უნდა დაინგრეს, ხოლო მის ადგილზე შოთა რუსთაველის ძეგლი უნდა აღიმართოს. მუგუნურ გადაწყვეტილებას წინ აღუდგა ქართველთა ერთი ნაწილი, მათ შორის მიხეილ ჯავახიშვილი, სანდრო ახმეტელი და გიორგი ჩუბინაშვილი. ისინი ბერიას ეახლნენ. მათ თავკაცობდა გარეგნულად ერთი მოგრძალებული ადამიანი, პროფესიით მხატვარი. დელეგაცია კატეგორიულად მოითხოვდა ამ გადაწყვეტილების გაუქმებას. ქვეყანა რუსთაველის იუბილესათვის ემზადება, თქვენ კი იმ ტაძრის განადგურებას აპირებთ, რომელშიც ალბათ თვით დიდი პოეტი ლოცულობდაო. ბერიამ ყურადღებით მოუსმინა მათ. ყველა გაისტუმრა, ხოლო დელეგაციის თავკაც კაბინეტში დარჩენას თხოვა. თქვენ რა, საზოგადოებრივი აზრი გინდათ შემიქმნათ? მეტეხი მაინც დაინგრება, ოღონდ ამჯერად პირადად თქვენი მოთხოვნით, და ამ საკითხს თქვენ თვითონვე აღძრავთ. ტაძარი გადარჩა, მაგრამ მხატვარი სულ მალე დააპატიმრეს. ათას 1895 წლის 1 დეკემბერს გურიის სოფელ ბახში მასწავლებლის ოჯახში დაიბადა მხატვარი და საზოგადო მოღვაწე დიმიტრი შევარდნაძე. მისი ბიოგრაფია კარგად ასახავს იმ ტენდენციას, რომელიც მე-19 და მე-20 საუკუნეების მიჯნაზე ნათლად გამოიკვეთა საქართველოში და რაც შემდეგში მდგომარეობდა. ნიჭიერ ბავშვს განათლების მისაღებად საზღვარგარეთ აგზავნიდნენ, სწავლების პროცესში თვალს ადევნებდნენ, რის შემდეგაც ის სამშობლოს სამსახურში დგებოდა. მოგვიანებით ეს ტენდენცია კომუნისტებმა ამოძირგეს. პატარა დიტო შევარდნაძესაც დაუნიშნეს მეურვეობა. ქუთაისის რეალური სასწავლებლის პედაგოგები ზრუნავდნენ მასზე. სწავლების დამთავრების შემდეგ იგი ჭიათურის ქვანახშირის სააქციო საზოგადოების სტიპენდიით გაემგზავრა მიუნჰენს, სადაც ჩაირიცხა სამხატვრო აკადემიაში, პროფესორ ოტო ზეიცის კლასში. დანიშნული თანხა სტუდენტს არ ყოფნიდა ატელიეს, მოდელის, საღებავებისა და ყოველდღიური ცხოვრების ხარჯების დასაფარავად. ამიტომ იგი ფოტოგრაფთან მუშაობდა რეტუშორად. თვითონაც მიყო ხელი ფოტოსაქმეს და გარკვეულ შედეგებსაც მიაღწია. ის აქვე მუშაობდა ჭიათურის სამთო ტექნიკური სასწავლებლის ეკლესიის კანკელის მოხატულობის ესკიზებზე. ამასთან ერთად ქართული იუმორისტული ჟურნალის „მათრახი და სალამურის“ რედაქციისთვის ხატავდა კარიკატურებს. მიუხედავად ხელმოკლეობისა, დიდო თავდაუზოგავად მუშაობდა და სრულყოფდა საკუთარ ოსტატობას. ერთხელ დრეზდენის სურათების გალერეაში შევარდნაძე კორეჯოს ფერწერული დილოს წმინდა ღამის ასლს აკეთებდა. გალერეაში მყოფი რუმინეთის მეფე, ხელოვნების დიდი მოთრფიალე და ცნობილი კოლექციონერი აღრთოვანებაში მოიყვანა მის მოსტატობამ. წელს დიმიტრი შევარდნაძემ დაამთავრა სამხატვრო აკადემია, ხოლო 2 წლის შემდეგ იგი დაბრუნდა საქართველოში და თბილისში დასახლდა. სამშობლოში დაბრუნებულმა თავის უპირველეს საქმედ მან ხელოვნებისა და ქვეყნის მსახურება აირჩია. მას შემდეგ ჩვენი ქვეყნის კულტურულ ცხოვრებაში არ ყოფილა მნიშვნელოვანი მოვლენა, რომლის მონაწილე ან მოთავე დიმიტრი შევარდნაძე არ ყოფილიყო. იგი მოწოდებით ნამდვილი ლიდერი იყო, ნებისმიერი კეთილი საქმის სულისჩამდგმელი და თავკაცი. Thank you.
1916 წელს შევარდნაძემ ჩამოაყალიბა ქართველ ხელოვანთა საზოგადოება, მხატვართა პირველი პროფესიული ორგანიზაცია, რომელსაც ხელი უნდა შეეწყო მხატვართა, მოქანდაკეთა და ხუროთმოძღვართა ურთიერთშორის დაახლოება შეკავშირებისათვის და ყველა თაობის შემოქმედთა საქმიანობის გეგმიანი წარმართვისათვის. საზოგადოებამ სტიპენდიები დაუნიშნა ახალგაზრდა ქართველ მხატვრებს, ლადო გუდიაშვილს, დავით კაკაბაძეს, შალვა ქიქოძეს, ელენე ახვლედიანს, შალვა ხმალაძეს და სხვებს, რათა მათ განათლება საზღვარგარეთ მიეღოთ. საგულისხმოა, შევარდნაძემ თავისთვის თავმჯდომარე სამხანაგის მოგრძალებული თანამდებობა აირჩია. ეს გამორჩეული თვისება იყო მისი ხასიათისა, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე გაჰყვება მას. დიტო შევარდნაძეს საოცარი თავდაბლობა მაგნიტივით იზიდავდა ადამიანებს და ქართული ინტელიგენციის წარმომადგენლები მას შეერთგულ მეგობარსა და ქომაკს ხედავდნენ. იმავე წელს საზოგადოების ინიციატივით მოეწყო ქართველ მხატვართა ექსპედიცია სოფელ ნაბახტევში, იქაური ეკლესიის მხატვრობის პირების გადმოსაღებად, სადაც დარჩენილი იყო მე-15 საუკუნის დასაწყისის ფრესკები, ამირ ეჯიბთა საგვარეულო პორტრეტებით. დიმიტრი თავის ძმას მიხაკოს წერდა: დღეს საღამოს მიემგზავრები სხვა მხატვრებთან ერთად სოფელ ნაბახტევში ფრესკების გადმოსაღებად. დავით გარეჯას მონასტერში წასვლა გადავდეთ. ნაბახტევის ეკლესია უფრო ცუდ მდგომარეობაშია. სახურავი სულ არ აქვს და კედლებზე ფრესკებს წვიმარე ეცხავს. ეკლესიის მხატვრობის ეს პირები გამოიფინა დიდების ტაძარში და საყოველთაო ინტერესი და მოწონება დაიმსახურა. მოგვიანებით, 1925 წელს, შევარდნაძე მხატვარ შალვა აბრამიშვილთან ერთად ნაბახტევის ფრესკების ნაწილს თბილისში ჩამოიტანს. ლადო გუდიაშვილი იხსენებდა: ყველაზე მუყაითი, უდამ დაუღალავი დიმიტრი შევარდნაძე იყო, ექსპედიციის მთავარი მხატვარი, კედლის მხატვრობის კარგი მცოდნე და ქართული ფრესკების დიდი მოთხრობიანი. საარქივო მასალებიდან ირკვევა, რომ 1917 წელს ტაუკლარჯეთში ექსპედიციის მოწყობის ინიციატორიც დიმიტრი შევარდნაძე ყოფილა. ხოლო ექვთიმე თაყაიშვილის ხელმძღვანელობით განხორციელებულ ამ ექსპედიციაში შევარდნაძე როგორც რიგითი წევრი მონაწილეობდა სხვა ცნობილ მხატვრებთან ერთად. უდიდესი ამაგი დასდო დიმიტრი შევარდნაძემ ნიკო ფიროსმანის სურათების აღმოჩენის, გადარჩენისა და ერთად თავმოყრის საქმეს. თვითონ აკადემიური ტრადიციების მიმდევარი იყო, მაგრამ მან ერთ-ერთმა პირველმა ამოიცნო ფიროსმანში ნამდვილი ტალანტი. შევარდნაძეს იგი მიაჩნდა ეროვნულ მხატვრად, რომელსაც თანამედროვეთა შორის ყველაზე მეტად ჰქონდა კავშირი ძველ ქართულ კედლის მხატვრობასთან. მხატვარი იხსენებდა: საქართველოში ჩამოსვლისთანავე ჩემი ყურადღება მიიქცია სადგურის წინ მდებარე დუქნებში სურათებმა. დაინტერესებულმა გამოვიძია ავტორის ვინაობა და მითხრეს, რომ ეს ნახატები ეკუთვნის ნიკო ფიროსმანაშვილს. ჩემი აზრით, იგი იყო ერთადერთი მხატვარი, რომელმაც ნამდვილი ხალხური გადმოცემის სიცხოველით მოგვცა მთელი მე-19 საუკუნის ქართული ყოფა-ცხოვრება. 1916 წელს მან მოაწყო ფიროსმანის ერთდღიანი გამოფენა საკუთარ ბინაში, მოგვიანებით კი საბჭოთა კავშირის მრავალ ქალაქში. სამწუხაროდ, მისი დიდი სურვილისა და მცდელობის მიუხედავად ვერ მოხერხდა გამოფენის გატანა საზღვარგარეთ. დიმიტრი შევარდნაძემ სამხატვრო გალერეას უანდერძა სხვადასხვა დროს შეძენილი ფიროსმანაშვილის 11 სურათი, რითაც საფუძველი ჩაუყარა მხატვრის ნაწარმოებების დიდ კოლექციას. ფიროსმანის ჩვენთვის კარგად ცნობილი ფოტოც ასევე მისი მოთხოვნით იქნა გადაღებული. 1920 წლის 6 აპრილს დიმიტრი შევარდნაძის ინიციატივით საქართველოს რესპუბლიკის ეროვნულმა კრებამ მიიღო დეკრეტი საქართველოს ეროვნული სამხატვრო გალერეის დაარსების შესახებ. მხატვარი გიორგი ერისთავი იგონებდა: დიტომ ძალიან ენერგიულად მოჰკიდა ხელი ნაწარმოებების, უმთავრესად ქართული მხატვრობის ნიმუშების შეკრებას. ბევრი ქალაქი და სოფელი მოიარა და მრავალი სურათი შეაგროვა. ზოგ მათგან საჩუქრად აძლევდნენ, ზოგს ყიდულობდა. ასევე შეკრიფა წიგნები და ბიბლიოთეკა მოაწყო. მან თავი მოუყარა მე-19 საუკუნის თბილისური, სპარსული და დასავლური მხატვრობის ბევრ ღირსშესანიშნავ ნიმუშს.
თანამშრომელთა შტატში სულ რამოდენიმე ადამიანი იყო. არადა გალერეას და მის ფონდს მეთვალყურეობა და დაცვა სჭირდებოდა. მაშინ დიმიტრი შევარდნაძემ დატოვა თავისი ბინა გუნიბის, ახლანდელი ბარნოვის ქუჩაზე და გალერეის სარდაფში დასახლდა. ყველაფერს თავის ხელით აკეთებდა. არავითარ სამუშაოს არ თაგილობდა. ერთ დღეს გალერეაში სტუმრად ჩამოსული რუსი მხატვარი მისულა და დირექტორი უკითხავს. მისი დამხთური ცოცხიანი კაცი, რომელიც იადახს გვიდა, სტუმარს დირექტორის კაბინეტში შეუძვა. მაგიდას მიუჯდა და გაეცნო. შევარდნაძე მე გახლავართო. ბოლშევიკური დიქტატურის დამყარების შემდეგ საყოველთაო პოლიტიკური ტერორისა და ქაოსის პირობებში დიმიტრი შევარდნაძისათვის ცხადი გახდა, რომ ახალ ხელისუფლებასთან აშკარა კონფრონტაცია ეროვნულ ინტერესებს კარგს არაფერს უქანდა. ამიტომ მან ამ ურთულეს ვითარებაში დაიწყო კომპრომისული გზების ძიება ქართული საქმის საკეთილდღეოდ. იგი ყველანაირად ცდილობდა ქართული კულტურის დაცვას სოციალისტური რეალიზმის მარწუხებისაგან. იყო შემთხვევა, როცა მოსკოვიდან მოსული დირექტივის თანახმად ყველა რესპუბლიკის ცენტრალურ მუზეუმებს უნდა შეეძინათ დაბალი ხარისხის მხატვრული ნაწარმოებები, რასაც შევარდნაძე კატეგორიულად წინაღუდგა. ეს კი შემდგომში მის საწინააღმდეგო ერთ-ერთ სამხილად იქნა გამოყენებული. დაძაბული მოღვაწეობის გამო შევარდნაძე ნაკლებ დროს უთმობდა საკუთარ შემოქმედებას. 1924 წელს შევსებულ ერთ ანკეტაში მან ჩაწერა: მე პირადად მხატვრობას თავი დავანებე დროის უქუმლობის გამო. მიუხედავად ამისა, მან მაინც ბევრის გაკეთება შეძლო. შევარდნაძემ შექმნა ქართული შრიფტის ერთ-ერთი ვარიანტი. თბილისის უნივერსიტეტის გერბი, რომელიც პირადად ივანე ჯავახიშვილმა შეუკვეთა. მას ეკუთვნის დამოუკიდებელი საქართველოს ფულის ნიშნებისა და საფოსტო მარკების ესკიზები. იყო წიგნის ილუსტრატორი, აგრეთვე არაერთი ცნობილი სპექტაკლისა და საოპერო დადგმის მხატვარი. მუშაობდა ისეთ ცნობილ ფილმებზე, როგორებიცაა „ქრისტინე“, „ბინარის დამნაშავე“, „ჯანყი გურიაში“, „ელისო“. შევარდნაძე აქტიურად იღწვოდა ჩვენში სამხატვრო განათლების განვითარებისათვის. მან საფუძველი მოუმზადა საქართველოს პირველი უმაღლესი სამხატვრო სასწავლებლის, სამხატვრო აკადემიის დაარსებას. როდესაც დიმიტრი შევარდნაძე გალერეაში გადასახლდა, თავისი ბინა სახელოსნო მან ცნობილ მხატვარს, ქეთევან მაღალაშვილს დაუთმო. მათ ერთმანეთი 1919 წელს გაიცნეს. იმ წლიდან იწყება მათი რომანტიკული და მეგობრული ურთიერთობა. ქალბატონი ქეთევანის სიტყვებით, იგი მუდამ დიტოს რუნვით და მეგობრული სითბოთი იყო გამთვარი. თქვენ ეცადეთ თქვენი ჯანმრთელობისათვის, დანარჩენი კი ჩემი საქმე იყოს. ისე მოგაწყობთ სამუშაოდ, რომ არაფერი გაგიჭირდეთ. მინდა მოგაშველოთ 5000 მანეთი. თუნებას მომცემთ, გამოვაგზავნი ფოსტით. წერდა შევარდნაძე ქეთევანს ერთ-ერთ წერილში. ქეთევან მაღალაშვილი იგონებდა. თანდათანობით დიტომ ექსპონატების ისეთი რაოდენობა შეკრიბა,
რომ ისინი უკვე ვეღარ ედაოდნენ გალერეაში. აუცილებელი შეიქმნა ახალი დიდი შენობის გამოძებნა. შესაფერის სამუზეუმო ადგილად შეირჩა ყოფილი მეტეხის სიმაგრე, სადაც იმ დროს ციხე იყო. დიდოს მცდელობისა და ზრუნვის შედეგად ციხე ორთაჭალაში გადაიტანეს და მეტეხის სიმაგრე მთლიანად მუზეუმს გადაეცა. ამ საზეიმო დღესთან დაკავშირებით 1923 წლის 18 ნოემბერს დიდი მიტინგი ჩატარდა. რესპუბლიკის პრესა მხოლოდ ამ ფაქტს აშუქებდა. მიტინგზე მეტეხის ციხის ყოფილმა კომენდანტმა ციხის გასაღები ახალი მეტეხის დირექტორს დიმიტრი შევარდნაძეს გადასცა. აქედან დაიწყო საქართველოს ხელოვნების მუზეუმის შექმნის ახალი ეტაპი. ეს ისტორიული ძეგლი უნდა ვაქციოთ ახალ ლუვრად, ამბობდა დიმიტრი შევარდნაძე. მუზეუმის დირექტორად თვითონვე დაინიშნა. მან გაარემონტა ერთ-ერთი კორპუსი, რათა დროებით დაებინავებინათ ექსპონატების ნაწილი და მუზეუმის მომავალი შენობის პროექტზე ზრუნვა შეუდგა. ერთ დღესაც მუზეუმში გახურებული მუშაობისას მოულოდნელად გამოეცხადათ ბრიგადა ბერიას სახელით. დიმიტრი შევარდნაძემ დაუპატიჟებელი სტუმრები უკანვე გაისტუმრა. სულ მალე შევარდნაძე დაკავებული თანამდებობიდან გაანთავისუფლეს. დაიწყო მიზანდასახული კამპანია მის წინააღმდეგ პრესაში, სადაც სხვა გამოჩენილ ადამიანებთან ერთად ამხელდნენ ხალხის მტრის, შევარდნაძის ძირ გამომთხრელ და მამნებლურ საქმიანობას. აი რას წერდა იმდროინდელი პრესა. ყველა ორატორის სიტყვა გამსჯელულია ღრმა სიყვარულით და ერთგულებით საბჭოთა ქვეყნისადმი და უსაზიზღრესი მძულარებით ხალხის მტრებისადმი, მათ შორის მუზეუმის ყოფილი დირექტორის, გარეწარ შევარდნაძესადმი, რომელიც მთელი თავისი მოღვაწეობის მანძილზე შენიღბულ, შხამიან გესლს ამფრთხევდა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, დევნიდა მუზეუმიდან საბჭოთა თემატიკას და მის მაგივრად არქაული სიძველეების იდეალიზაციას ახდენდა. ერთ ღამეს დიდო მჩემკარებზე დააგაგუნა. მივხვდი, რომ ცუდად იყო საქმე. მან დამიბრუნა ძმის სამკურნალოდ გადადებული 2000 მანეთი, სეიფში შესანახად რომ მივაპარე. გადმომცა აგრეთვე თავისი ჯიბის საათი, იხსენებდა ქალბატონი ქეთევანი. როცა მან გაიგო იმ ხალხის დაჯერა გაზეთში მასთან ერთად რომ დაამუშავეს, თქვა: მე არაფრის მეშინია, ვინაიდან უმციკლო ვარ და არავითარი დანაშაული არ მიმიწვის. დიდო მალე დააპატიმრეს. დაპატიმრებისთანავე მეტეხის იმჟამინდელი დირექტორის განკარგულებით დიმიტრი შევარდნაძის არასამუზეუმო ფასეულობად მიჩნეული ნივთები მეტეხის ეზოში საჯაროდ დაწვეს. დიმიტრი შევარდნაძე 1927 წლის დეკემბერში დახვრიტეს. ლავრენტი ბერია დაიხვრიტა 1953 წელს. დიმიტრი შევარდნაძე რეაბილიტირებულია 1956 წელს.